Tabrundis, pirda pirateriște, rogot, stac, pirdit, armogit, kent, chuenica, da, samist, umars, cugist, midanino, sahalopist, adrist, inam, zvaste, canos, Constantine, lekishul, stagocit, mama. Mestima, da, glucu, da, gehar. Madlovas, mogasanev, chuen, talmog, zanevistis. Mama, sultmo, penobita, nerd, cuireași, mangușin, da, izho, petre, paulobis, marhua, rogot, suti, tes marhua, hang zilobis, mihedi, taris, toale, badi, da, mugi, de bulie, imaze, tu, rodi, sauniș, nu, tahut, comis, prin oale, trebuie să stau. Marhua, taurdeba, petre, paulobis, trebuie să stau, ze, tormeteuris. Ai tu, șeiz, lebarom, cu itra, tritiaris, camurceuli, es marhua, dar atunci cu emas, petre, paulobis, marhua. Pirul rikši, vilas, mi-e vesel, mi-e bine, mi-e smadaglu sutam, ca gaharut. Es marhua, rogur sutam, da, nahsenit, taur deba, hsenebit, tauta mociculta, sminga pedresi, da, paules. Anu, mociculta marhua, kuia, am marhuas. Da, es marhua aris, cargo ulcilat. Așa că modzravi, modzravi îmi tombrăm. Han emateva drevi, han ecleva. Da, dăm o idee bulia. Rogurt se va nașenit. Acht gomis prătcinoale dreșeșteaus. Marhuas titcos, aia marhuas titcos. Subuk marhuas uzoade bine îmi tombrăm. Tevzit xnilia utxevati paraskevis garda. Da, ertgarat. Sotam subu catari covena, iam marhuas, aram catsrat, magram marhua marhua, marhua aris pirul rikši taușekaweb, taușekaweb, ratkmaunda pirul rikši sulieri, sulieri brzole bisagan, nebe bisagan, da, șemdeguke, sakwe bisagan, sakwe bihoutis, neoreharis hovania, magram sakwe psat salien didim nișnelu box, tu rara odeno bit miurept, da. Rogori siam un ebit mi vrepta, iam sakwebs. An? Pirikit. Mama, ușira tu sau probte mișe sa heprom, horțil marhua stanești, a dat si rebelia, sulieri marhua. Uprostorat, upirule sitskia, sulieri marhua. Magrem mai ți ratom vat să te bai serom. Verva herhept, anu guicirs eclesiurat schoreba, verdau divertazar și lotsu bistagit, hua guicirs. Tunța sa cu bizgan și izleba tavișevi caut. Razguirce tam marhuași. Ratma unda es pirul rikši damokidebulia, imaze tu ramdenat sliere bivart suliere. Anu čueni suliere sisust idan gamom dinare, holotvis adamiani amahuileps, uradgebas mholodam holot sakwebze. Da, tavis tavat sakwebi gana pirobeps, šem dgomši mere čuen suliere mdgomareobas. Agram tavis tavat pirul rikši, Sulier mdgomare ubaze unda epikros adamienma da shemdgom ukve sakwebze. Sakwebi aris ertgvari damkhmare sashualeba imisa rom adamienma tavi sheikavos. Tvkat moundeba an khortsi moundeba rdzis natsarmi da amaze tavi sheikavebidan gamomdinare shemdeg is uar sitqvis gargveu tsodvis chadenas. Anu nebis qopis gavardisheba marx nebis qopashi. Gavardishebs. Da, tavis tavat amas unda axldes qovltvis lotsva. Tia. Tan, imito ro lotsvis gareshe marhva namdvilat ar ikneba martebuli da rogorc aghnishnaven kholme daemsgavseba dietas. Tia. Როგორც ერთ-ერთი წმინდა მამა ბრძანებს მარხვის ძალა განსაკუთრებულია მაშინ, როდესაც მას მოკავშირე დახლავს ლოცვა. Tia. Da, lotsvas udidesi zala da madli aqs, udidesi zala da madli aqs da gansakutrebit tavistavat marhvashi. Ai tsarmoedginet tviton tviteuli chventagani ro dauqvirdes ai am moments rom rodesats danaqrebulia adamiani rogor uchirs lotsva. Ai rogor uchirs vtkat khatebis sinashe dadgoma da lotsvis sakitva. Da marhulad rotsa adamiani, mshieri rotsa. Rogor upro metad aris damokidebuli Upalze de rogor, metat upro mobilizebuli, aks uradreba. Es megoni tito uchu intagans gama uchti. Amidom lotsva zalian didi madli aks da, me darcmune buli varom, čueni erim tlianat ro lotsu lobdes, da marhu lobdes, da eklesi urat schorobdes, zalian bevšec tomas agar da ušovdit. Agar da ušovdit. Rats tkat akamde
იქნა დაშვებული. Mă mor, ertertit, mi-am amis, abar leunti, sitkops, ceavik, itrav, kvenis, nebartuit. Arcertit, amis mohorul, dam zime, holos, arceudul, este strapis, irubili, rogot, sire, dumjamel, irems. Amis mzgauset, gemut mohores, sheudul, beli, este activul, da, hațlis mohore, jos, rogot, marholi. Racu prometia, șeșa, mitu pro, zlieria, cecli, racu prometia, sakobi, mitu pro, zvinvaria, vneba. Azdras tuara, nepepsta, sobiskem, kibitskeps tuara, umarholoba. Dih. Nagrovaneba, mețeana sa unișne, ratkaunda, vnebepsat, agzravzda, uradrebat, sindenatararis, mobilizebuli, adamienis. Mometebuli, aramarto sakobi, aramet, tsalitski, sitrets, mometebuli, sitretski, tavistavat, adzavunepsuli, rad adamienis. Ano sulier zalepsatlis. Da, tavistavat. Tu momente bula ce ucamt sacoeps miurept sacoeps dat șeizleba samarhoț, cat samarhoț sacoebitski momente bula trumeiro sadamienma, mas tavistava des șeetroba mis suliem tgomare obases șeetroba. Mamă, marhoași, zogerti adamieni, moțuri stau githavat, uțocurtheuis careșe. Kitulobs beur lotsvas, ase vtkvat, sheizleba mis zalebs aghimadebodes amdeni lotsviti kanonis shesruleba. Aseve sheizleba mkatsri marhvats dauzesos sakutar tavs. Ai amaze ras kvetqvit. Es pirlod rikshi imazia damokidebuli tu ramdenat morchilia es adamiani tavisi mozurisa da ramdenat gultsrpelat asrulebs mozuris mier micemul lotsva kurtkhebas. Anu adamiani romelis tavis gonebas aris mindobili. Ის თავისთავად ძალიან ბევრ შეცდომას დაუშვებს. Შემდეგ კი მოდიან ხოლმე და იძახიან რომ აი мама ეს დავაშავე, ეს დავაშავე. ეს არასწორად გავაკეთე და ამიტომ სანამ გადადგავს ადამიანი აი ამ ნაბიჯს, მანამდე უნდა მივიდეს მოძღვართან ლოცვა კურთხევა აიღოს და მოძღვარმა უკეთესად იცის მისი ახსარებიდან გამომდინარე, მისი სულიერი მდგომარეობიდან გამომდინარე თუ რისი ძალები აქვს მას. Ra zala șescevs mas, da? Anda unișnavs 12 metanias, anu 2000 da, ase șemdeg. Mama, ხშირად ისეც ხდება, რომ აი მარხვაში განსაკუთრებულად მოშურნე ქრისტიანი დადის ტაძარში, ცდილობს ყველა ლოცვითი კანონი აღასრულოს, არ გამოტოვოს საკვირაო წირვა. Თუმცა აი მარხვა გადის და შემდეგ ეს შრომა თითქოს მთლიანად წყალში იღება. Აი მაგალითად გავიდა დიდ მარხვა და აი ამ დრომდე პერიოდში, ვიდრე სულთმოფენობამდე, დაცარიალებული იყო თითქოს ტაძრები. Უფრო სწორედ იმდენი მრევლი აღარ იდგა წირვაზე, როგორც მარხვაში. Ახლა ისევ ვთქვათ, დავდივართ ტაძარში და მერე შეიძლება იგივე გავიმეორეთ, ანუ დამთავრდება ეს მარხვაც და ისევ რაღაცნაირად ეკლესიის წიახს მოუწყდეთ დროებით. აი ამაზე რას გეტყვით? Ამაზე გეტყვით იმას, რომ ჩვენი ცხოვრება დაცემა და ადგომაა და ალბათ ესეც განაპირობებს ამას, რომ ადამიანი რაღაც გარკვეულ წილად ცდილობს, რომ მარხვა დაიხმაროს თავისი სულიერი ზრდისთვის. Da, როგორც კი მთავრდება მარხვა, ხო, მას გარკვეულ წილად ავიწყდება, კი არ ავიწყდება, უბრალოდ თავს აძლევს უფრო დასვენების, შვების უფლებას და რაღაცნაირად ეშვება, დუნდება. Მერე რო იწყება მარხვა, ისევ მობილიზება ხდება და ისევ შეძლების დაგვარად ძლიერდება. Რა თქმა უნდა, ეს არასწორია. Სამწუხაროა, რომ ასე ხდება. Magram ადამიანები ვართ და აქედან გამომდინარე აი სისუსტე გვახლავს თან. Ზოგიერთი ადამიანი, რომელიც არ ცხოვრობს ეკლესიურად, სკეპტიკურად არის თითქოს მარხვის მიმართ განწყობილი და მე მომისმენია ასეთი აზრი, რა აუცილებელია მარხვა, რატომ უნდა შევიკავო თქვა ამა თუ იმ საკვებისგან თავი. Თუმცა ჩვენ ვიცით, რომ მარხვის მაგალითი თავად უფალმა მოხდა, როდესაც მან 40 დღე იმარხულა, ასევე ძველ აღთქმაში არის მარხვის მაგალითები და პირველი მარხვა ადამსა და ევას დაუწესა 60 ხეშივე უფალმა. Marhua, როგორც წეღანა აღნიშნე, არის თავშეკავება. Თავშეკავება. Ეხა ადამს რო დაუძესა უფალმა ის რომ მას ის ნაყოფი არ მიეღო. Ეს რა თქმა უნდა თავისთავად არნიშნავდა იმას რომ ის მაინც და მაინც რაღაც ცხოველური ნაწარმი იყო, ხო? ეს იყო ჩვეულებრივი სცენარის ნაყოფი, ხის ნაყოფი, სცენარე, რომელზეც დაუწესა
აკრძალვა და აკრძალვა ნიშნავს თავ შეკავებას. Ანუ შეიძლება დედა ეკლესიას დაეწესებინა რაღაც გარკვეულ პერიოდზე, თქვათ არ მიეღო ადამიანს მაგალითად თაფლი ან რაღაც გარკვეული პროდუქტი. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მხოლოდ და მხოლოდ რაღაც კონკრეტულად იმ პროდუქცია გამახვილებული ყურადღება. Რა თქმა უნდა, ხორცის მიღება მოჭარბებულად ადამიანში აღძრავს უფრო მეტ ენერგიას, უფრო მეტ ასე ვთქვათ, ნებას და აი ხორცის მოკლება, ხო, რაღაც გარკვეულ წილად უფრო ასუფთავებს ადამიანის სხეულს. ჯანმრთელობისთვისაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს მომეტებული ცილები ძალიან ასე ვთქვათ, ცუდად მოქმედებს და ამისი მაგალითები ჩვენ გვაქვს იმისა, რომ აი ბერები ცხოვრობენ მაგალითად მონასტერში, მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში ისინი ხორცზე თავს იკავებენ და ძალიან წირ საკვებს იღებენ და ისინი ცხოვრობენ ძალიან დიდხანს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაუნდობლად ექცევიან საკუთარ სხეულს, ანუ შრომობენ, ლოცულობენ, ფიზიკური დიდი შრომა ახლავს თან, აი მათ ლოცვას. და აი აქედან გამომდინარე, ისინი იმკიან იმას, რაც დათესეს. დიახ, თავად სიტყვა მარხვაც ნიშნავს საკუთარი თავის დამარხვას, სურვილების დამარხვას. როგორც ვიცით. Დიახ, მამო, ძალიან ბევრი ადამიანი ეკლესიურ გზაზე პირველ ნაბიჯებს დგამს ხოლმე მარხვაში. ანუ, როდესაც იწყება მარხვა, გადაწყვეტს, რომ დაიწყოს ეკლესიური ცხოვრება, მივიდეს მოძღვართან, ჩააბაროს აღსარება. თქვენ თუ ყავთ მრევლში ასეთი დამწყები მორწმუნეები, ქრისტიანები? დიახ, რა თქმა უნდა. და როგორი არის ხოლმე თქვენი დამოკიდებულება მათ მიმართ? ძალიან კეთილგანწყობილი და ადამიანი, რომ ეკლესიაში მოვა და დაიწყებს ეკლესიურ ცხოვრებას, ამაზე დიდი ბედნიერება მოძღვრისთვის. მე მგონი არ არსებობს ამ ქვეყნად და ყოველ ახალ მარხვას ახალი მრევლი ახლავს ხოლმე უმეტესწილად თან. ანუ იწყება მარხვა და მოდის, შეიძლება ერთი მოვიდე, შეიძლება ორი მოვიდე, შეიძლება სამი, შეიძლება მეტი. მოდიან და მარხვის დასაწყისში მამა პირველად ვიწყებ მარხვას, ამბობენ და თუ შეიძლება ლოცვა კურთხევა მომეცით. და მე მიხარია ხოლმე, რომ ადამიანი მთელი თავისი ცხოვრება, ვთქვათ, არა ეკლესიურად ცხოვრობდა და აი ამ მარხვამ განაპირობა, ვთქვათ, ეს პეტრე პავლობის მარხვა თუ სააღდგომო მარხვა თუ საშობაო თუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის მარხვა, ამას თავისთავად მნიშვნელობა არ აქვს. თავი ის არის, რომ ადამიანმა გააკეთა ანალიზი, გაათვითცნობიერა თავისი სულიერი მდგომარეობა და გადაწყვიტა, რომ მას გადაედგა ასეთი ნაბიჯი და მოსულიყო ტაძარში და დაეწყო ეკლესიური ცხოვრება. დიდ მადლობას მოგახსენებთ მამაო ჩვენთან მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის და თქვენთან საუბარს წმინდა იოანე ოქროპირის სიტყვებით დავასრულებ. მარხვა სახე ანგელოზებრივი ცხოვრებისა და რაც უმთავრესია, მარხვა დაიცვა მაცხოვარმა, მან იმარხულა არა იმიტომ, რომ იგი საჭიროებდა მას საკურნებლად, არამედ იმის გამო, რომ ხსნის გზაზე მარხვის მაგალითი მიეცა კაცთათვის. მადლობას მოგახსენებთ. შეგახსენებთ, რომ გადაცემის სტუმარი იყო კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კონსტანტინე ლეკიშვილი. ჩვენ